28 აპრილს კესეუს კარიერის განვითარების ცენტრის ორგანიზებით სამართლის ფაკულტეტის სტუდენტებს იუსტიციის უმაღლესი სკოლის მარკეტინგის სამსახურის მთავარი სპეციალისტი სალომე კვარაცხელია შეხვდა. ცენტრის სტუდენტებს კვალიფიკაციის ასამაღლებელ კურსს, საპროცესო დოკუმენტების შედგენა და სასამართლოში წარმოადგენლობა, სამოქალაქო ადმინისტრაციული და სისხლის სამართლის მიმართულებით სთავაზობს. სალომე კვარაცხელიას თქმით, იუსტიციის უმაღლესი სკოლა მზადაა უნივერსიტეტებისა და სტუდენტების ჩართულობით შექმნილ ჯგუფებს სკოლის საკუთრებაში არსებული ლიმიტირებული დარბაზი დაუთმოს ოლიმპიადებისა თუ სხვადასხვა საგნის ფარგლებში ფინალური სხდომების ეფექტურად ჩატარებისთვის. ცენტრის წარმომადგენელმა ცვლად მიმოიხილა მათი საქმიანობის ძირითადი სფერო და სტუდენტების კითხვებს ამომწურავად უპასუხა. ეს არის კვალიფიკაციის ასამაღლებელი კურსები. ამ შემთხვევაში ჩვენ სტუდენტებს ვთავაზობთ საპროცესო დოკუმენტების შედგენას და სასამართლოში წარმომადგენლობას, რომელიც არის სამოქალაქო, ადმინისტრაციული და სისხლის სამართლის სპეციალიზაციით და სწორედ ამასთან დაკავშირებით მოხდა ჩვენი შეხვედრა. დღევანდელი შეხვედრა შეეხებოდა სასამართლოს მომხელეთა მომზადების პროცედურებს. ამ საკითხთან დაკავშირებით იუსტიციის უმაღლესი სკოლიდან მიიღეთ გარკვეული რჩევები და რეკომენდაციები, რაც როგორც ჩემთვის მომავალი იურისტისათვის, ჩემი კარიერის დაგეგმის პროცესში დამეხმარება.